რამდენიმე მაყურებელმა დაგვირეკა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ჩაერთონ ჰეპატიტის პროგრამაში. ამისათვის პრინციპში ძალიან მარტივი რაღაცებია გასაკეთებელი. პირველი ეს არის, რომ უნდა დადგინეს ნამდვილად აქვს თუ არა ამ ადამიანს ჰეპატიტი. ამისთვის აუცილებელია, რომ ჩაიტაროს და გააკეთოს ანალიზი, სისხლის საერთო ანალიზი და სინჯი ღვიძლზე. ამის შემდეგ უნდა მიმართოს ჯანდაცვის სამინისტროს ან სოციალური მომსახურების ცენტრებს, სერვის ცენტრებს და მას შემდეგ რაც წარადგენს ანალიზის პასუხებს იმასთან დაკავშირებით, რომ მას ნამდვილად აქვს ეს ვირუსული დაავადება, ამის შემდეგ მარტივად ჩაერთვება ამ პროგრამაში და მოხდება მისი მედიკამენტებით უზრუნველყოფა. თუ კიდევ რაიმე დეტალური ინფორმაცია გაინტერესებთ, ამისთვის ძალიან მარტივია, რომ დარეკოთ ჯანდაცვის ხელხაზე 1505. თქვენი პირადობის ნომერი უნდა ჩააწერინოთ და ამის შემდეგ თქვენ ყველა ინფორმაციას, ინდივიდუალურ ინფორმაციას მიიღებთ ამ სერვისთან დაკავშირებით, თუ რა პროცედურებია უფრო დეტალურად.